მოგესალმებით. თალია ნიუსი მცირე პაუზის შემდეგ ისევ ეთერშია. მე კი მისი წამყვანი ანა ბერია ვარ. ახალი თეატრალური სეზონი ფოთის თეატრმა მუსიკალური სპექტაკლი დაიწყო. ერთხელ საქართველოში ქართული თეატრისა და კინოს ვარსკვლავების მონაწილეობით შედგა, რომლის შექმნაშიც უამრავი ადამიანი ღებულობდა მონაწილეობას. სრული ანშლაგი, გახარებული და ბედნიერი მაყურებელი, რომელიც ოვაციებს არ ეშურებდა. Мухаса, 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 мух
მეტარხო, ცოტაოდენი მაგრამ მაინც, როდე კიდე ზრკო, მიუწუწულე ხორსა, ხორმა მომცა ჯაგარი, აჰა, მე დავგრიხე, თოკი და ბაწარი და აჰა, წავალდე შეგდო და მოყანა, ჩემს ძმ მობილჭია ჯო. ჩემი მეგობარი მომიდა. მე დახმარება მინდოდა, მაგრამ აი რა ჭირთ ახლა ამ დასახმარებელი, ა? მთელი ქვეყან ჰავა წრიალე და რისთვის? აი ეს არის საქართველო! ნახეთ რა როგორი აშის რეალსი იყო ველი საღამო. როგორი მოიწონა მაყურებელს. ახლა ეს პირველი პრემიერა, პირველი ტესტირება სპექტაკლის, შენ ახლა ყველას ვითამაშოთ, მე თბილისში მივიდივარ, მე გორში, მე ახალციხეში და აი უცხო მაყურებელსაც მოსინჯავ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ზეიმი შედგა, რა თეატრის გაუცილებელია და მე ულოცავ ფოთს და ფოთელ მაყურებელს ულოცავ ფოთის თეატრს. უსაყვარლოს მეგობარს, მე ფოქსი ძალიან მიყვარს და იმიტომაც ვარ აქ. დღეს კონდა მეორე საპრემიერო დღე, როგორც ხედავთ, ანშლაგი ჩაიარა დღევანდელმა დღემაც, სამწუხაროდ პატარა თეატრის გამო გარეთ დაგვშა კიდევ გულშემატკივარი და ფოთელი მაყურებელი, თუმცა ხვალიდან გასტროლზე მივდივართ ერთკვირიან ტურნეში, მოვილით საქართველოს და როცა დავბრუნდებით, კიდე შევთავაზებთ იგივე სპექტაკლს ჩვენს ერთგულ მაყურებელს. რა შეიძლება დღევანდელ დღეს ძალიან მე მგონი, როგორც მაყურებელმა აღნიშნა, წარმატებით ჩაიარა მეორე საპრემიერო დღემაც და მე მინდა თითოეულ ჩვენს გულშემატკივარს ჩვენს მაყურებელს დიდი მადლობა გადაუხადო იმ პირობებში, რა პირობებშიც მათ უწევს ჩვენთან ერთად სპექტაკლის ხილვა, რომ ჩვენს გვერდით არიან. ფოთს ნამდვილად კარგი მაყურებელი ყავს. უბრალოდ აქ პატარა დარბაზია იდით თეატრში რომ გადავალთ, მე მგონი რაოდენობრივად უფრო იმატებს მაყურებელი, ამის იმედი მაქვს, იმიტომ რომ თეატრს აუცილებლად ჭირდება გადაფსებული დარბაზი და ამას ვისურვებდი და მე ხშირად ვამბობ და ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ყველაფერი მთელი სამითვის ნაწვალები, რაც ახლა წარმოვადგინეთ მაყურებლის წინაშე, ეს ეძღვნება მაყურებელს, იმიტომ რომ ყველაფერს მივყავართ მაყურებლამდე, მივყავართ იმ ადამიანებამდე, რომელი ადამიანებიც ესრებოდნენ დღეს და სიამოვნება მიიღეს. მგონია რომ კარგად მიიღეს სპექტაკლი და ეს ძალიან מחარებს, იმიტომ რომ კარგია, როდესაც დარბაზიდან მოდიოდა მუხტი, მოდიოდა მაყურებლის ემოცია და ეს ყველაფერი ერთმანეთს მე ავსებდა და ამიტომაც მე მგონი შედგა პრემიერა, ეს პრემიერის უბრალოდ მეორე დღე. გუშინაც არის იყო ურიგო, გუშინაც კარგი იყო პირველი დღე და რა ვიცი. მე კმაყოფილი ვარ, ჩემი მაყურებელი ყოველთვის ვამაყობ. უბრალოდ მინდა რომ უფრო მეტმა იაროს თეატრში. არ ნახულშობა ჩატარდა ფოთის სიმამდვილეში კი არა დრამატული თეატრის სიმამდვილეში ასეთი ზღაპარი მიუზიკლი არ დადგა მეთომედეს საკუთარი ძალები და შემა რაცა გაკეთდა ფოთში ეს არის დიდი წარმატება და დიდი ნაბიჯი წინ ახალგაზრდებისთვის განსაკუთრებით მოზარდებისთვის მომწონს ფოთელი მაყურებელი იმიტომ რომ აგვიბეს მხარი გაგვამხნევეს ძალიან ნერვიულობდით ძალიან ღელავდით მაგრამ წარმატებით ჩაიარა ძალიან კარგი სპექტაკლია.
ბავშვებსაც შეუძლიათ ის. უფროსებსაც შეუძლიათ ის ამონებენ და რაც თავარი ოთელები თამაშობენ. ძალიან კარგი პრემია, ცეკვანი და არაჩვეულებრივი ხალხი.